Batumi Zemogradul Chartulobi Centrshi Shekhvedra Gaimarta, Romelzets Festival Biafis Organizatorebma Batumi Saavtoro Filmebis Merve Saertashevisho Kino Festivalze Dagenmuli Musikalure Filmebise da Matse Momushave Rezhisorebis Shesakhebis Saupres. Rogorc Gairkva Festivalisvis Uko Sheicha Is 4 Filmi, Romelits Musikalur Dokumenturi Filmebis Natsilshi Ikneba Tsardgenili. Festivalis Specialuri Stumnebi Legendaruli Britanuli Jgupis Pink Floydis Pirveli Natsarmoebis Produseri, Aseve Klub Afro Clubis Menedjeri Iknebian, Iseni Vizitis Farglebshi Festivalze Tsardgenil Musikalur Filmebshi Aprasebeni Da Adgilobrivi Ახალგაზრდებს პროფესიულ მასტერკლასს შესთავაზებენ. დღეს გამართულ შეხვედრაზე რეჟისორ ევგენი გორინის ახალი ფილმის მუსიკის მასწავლებლის სიზმრების ტრეილერის ჩვენებაც მოეწყო, რომელიც 2012 წელს აჭარაში ქართული ბენდის ინსაიდის გიტარისტის ცხოვრებაზე გადაიღეს. ჰქონდა ჩვენი ერთ-ერთი სიახლის პრეზენტაცია ალბათუმის კინოფესტივალზე. გადა ტრადიციულად საინტერესო პროგრამისა ჩვენ წარმოადგენთ ასევე მუსიკალურ ფილმებს. დაახლოებით 4 მუსიკალური ფილმი გვექნება, რომელიც პრინციპში უკვე თითქმის შერჩეულია და თან გვექნება გვეყოლება ამ კუთხით ძალიან საინტერესო სტუმრების. ანუ ერთ-ერთი არის რეჟისორი და პროდიუსერი რუსეთიდან, ევგენი გორინი, რომელიც წარმოადგენს თავის ახალ ფილმს მუსიკის მასწავლებლის სიზმრები. ასევე ჩვენ გვეყოლება ძალიან საინტერესო ბრიტანელი სტუმარი, ჯო ბოიდი, რომელიც არის ცნობილი ჯგუფის პინკ ფლოიდის პროდიუსერი, ერთ-ერთი პირველი, ასევე UFO კლუბის დამაარსებელი და ის წარმოადგენს თავის ორ ფილმს ჯიმი ჰენდრიქსისა და პინკ ფლოიდის შესახებ და ასევე ძალიან საინტერესო მასტერკლასი ექნება, რომელიც არა მარტო კინოს, არამედ მუსიკის მოყვარულებისთვისაც საინტერესოა, ვფიქრობ.